საქართველოს თავდაცვის სამინისტრო განათლების სამინისტროსთან ერთად, საპატრიარქოსთან ერთად ახორციელებს უკვე მესამე წელია წარმატებით ჯარის ბანაკს. უნდა აღინიშნოს, რომ ძალიან დიდია მოთხოვნა ახალგაზრდებში მიიღონ მონაწილეობა ჯარის ბანაკში. ეს ჩვენ გვაძლევს საშუალებას კიდევ უფრო კარგად გავაცნოთ თავდაცვის ძალები ჩვენს ახალგაზრდებს, მიიღონ ის ცოდნა, რომელიც გაქვთ ჩვენს გმირ სამხედროებს და მინდა მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც ჩართული იყო ამ ჯარის ბანაკის განხორციელებაში. უნდა აღინიშნოს საპატრიარქოს განსაკუთრებული როლი ამ პროექტის ინიცირებაში და მხარდაჭერაში და ამისათვის ჩვენ საპატრიარქოს წარმომადგენელს საპატიო დაფაც კი გადავეცით. ხაზს უსვამ სამედიცინო მომზადებას, სამთო მომზადებას, საცეცხლე მომზადებას, გვეყოლებიან ჩართულები აგრეთვე სამხედრო ისტორიკოსები, აგრეთვე საპატრიარქოს ორგანიზებით თეატრალური დასი იქნება აყვანილი თითოეულ ლოკაციაზე და მოსწავლეებს წარუდგენენ ეროვნული და საზოგადო მოღვაწეების შესახებ თეატრალურ დასს.